ეს კანონი უკვე გაცდა მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ქართული მედიის რეპრესიების საკითხს. ეს კანონი ფაქტობრივად არის ტესტი იმის თაობაზე, ვიქნებით თუ არა ევროპის ნაწილი, თუ მიგვაქანებს თუ არა ქართული ოსტერმა და ბიძინა ივანიშვილი რუსეთის ორბიტაზე. ეს ისტორიული არჩევანის საკითხია და არა მხოლოდ ერთი კანონის საკითხი. ბიძინა ივანიშვილის განცხადებები ორი კვირის წინ გაკეთებული პარლამენტის წინ თუ სადღაც რომ შეიკრიბეთ და ჩამოიყვანეთ რეგიონებიდან ხალხი, ეს არის ფაქტობრივად კონსტიტუციის ღალატი, დასავლური კურსის უარყოფა და ღია განცხადება რუსეთთან პოლიტიკური ალიანსის შესახებ. ქართულმა ოცნებამ უღალატა თავის საარჩევნო პროგრამას, უღალატა კონსტიტუციას, უღალატა ქართველ ხალხს და ქვეყანას ფაქტობრივად რუსეთში აბრუნებს. თქვენი დღევანდელი აქციელი, როგორც ამ პარლამენტში ჯოგური თავდასხმების, ასე ვთქვათ, გაგრძელება, უღირსი ადამიანების, უღირსი მამაკაცების ქცევა, როდესაც კოლექტივში ხართ მაგარი, როდესაც გამოენთებით ერთად 30 კაცი და აგერ ქალბატონი მოვიდა და წიგნებით ჩაცხო თავში დეპუტატს, ეს არის თქვენი ნამდვილი სახე, ეს არის თქვენი მორალური სახე. თქვენ არავინ არ შეგიშვებთ ცივილიზებულ სამყაროში. დაგედებათ სანქციები, ამასაც ნახავთ. არ ელოდოთ თქვენ მოღალატე ფარცხალაძე, თქვენი პროკურორი, რუსეთის აგენტი, თუ დასანქცირდებოდა, არ ელოდეთ არც მოსამართლეების დასანქცირებას და თუ და თქვენ გონიათ, რომ გაგივათ ეხლა ის, რასაც ახლა ჩადიხართ. თქვენ არათუ ევროპაში და ამერიკაში არ შეგიშვებენ, უბნის მაღაზიაში არ შეგიშვებენ. ყველგან იქნება თქვენი პორტრეტები ჩამოკიდებული გადასმული ხაზით, ყველგან, სიმბოლურადაც და ფიზიკურადაც. დღეს კიდევ არის რამდენიმე საათი, კიდევ გაქვს შანსი, რომ დაფიქრდეთ, მაგრამ სამწუხარო თქვენ არც ფიქრის უფლება გაქვთ და არც დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღების უფლება. ბიძინა ივანიშვილმა თქვენ ძევლად დაგიტოვათ და გირაოში ჩაგდოთ შვეიცარიის ბანკში. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელს მაშინ შეხვდებაო, თუ 2 მილიარდს დაუბრუნებენ შვეიცარიაში გაყინულ ფულსო. საქართველო ფაქტობრივად სავაჭრო ინსტრუმენტად აქვს გამოყენებული ევროპიდან მისი ფულის წამოსაღებად. 800 მილიონს ედავება, ნაწილი დაუბრუნა შვეიცარიის ბანკმა, ბანკი გაკოტრდა, მიერთა სხვა შვეიცარიულმა ბანკმა და იძახის ივანიშვილი და თქვენ, რომ თურმე ივანიშვილს გლობალური ომის პარტია არ აძლევს ფულს. ეს არის სამარცხვინო დემაგოგია. მთელი პარლამენტი, მთელი სახელისუფლო ვერტიკალი ბიძინა ივანიშვილს უნდა რომ გამოიყენოს თავისი ფინანსური მიზნების გადასაჭრელად და ისევ ვიმეორებ, შვეიცარიული ბანკი გაკოტრდა და არავინ არ თხოვს მეორე ფრონტის გახსნას და საქართველოს იყენებს თავისი პოლიტიკური და ფინანსური მიზნების მისაღწევად რუსეთის ზურგმომაგრებული, მაგრამ არაფერი გამოგივა თქვენ.